მოახერხებს თუ არა გახარიას გუნდი მორიგ მეხუთე მუნიციპალიტეტში საკუთარი კანდიდატი დაამტკიცოს საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე. სენაკში სხდომა მიმდინარეობს. ნაციონალური მოძრაობა პარტია საქართველოსთვის წარმომადგენელს ირაკლი კაჭარავას მხარს უჭერს ქართული ოცნება კი პროცეს ბოიკოტს უცხადებს და საჩივარი სასამართლოში შეაქვს. მართველი პარტია მიიჩნევს, რომ პოლიტიკურმა ოპონენტებმა ქორუმის გარეშე ცნეს ერთ-ერთი დეპუტატის უფლებამოსილება. სენაკის საკრებულოში არსებულ კონფიგურაციას ზედა მიმდინარე პროცესებზე დავით მანია ვცლად მოგვიყვება. Diagoram senake sakrebulos khdoma dges khmaurit skandaluri ganzkhadebebit da gadatsqvatelebebit gaixsna sakmeibashim mdgomareobs rom rogor chen uke utkhare maqorebel senake sakrebulos dges mains unda moekherkhebina sakrebulos tamjdomaris archeva tumtsa khdomis daqebis tanave sakrebulos aparatis khmzvanelma vebkhia rusiam gaaketa ganzkhadeba rom is tovebs tanamdebobas da amis mizeda mizeza dasakhelebs imas rom svodasva politikuri partiebidan mis mimart da misi tanamshomlebis იყო ზეწოლა, თუმცა კონკრეტულად რომელი პარტიის მხრიდან ან რა სახის ზეწოლაზე იყო საუბარი, მას კომენტარი არ გაუკეთებია. ეს კომენტარი მან სხდომათა დარბაზშივე გააკეთა, ამის შემდეგ მან პროტესტის ნიშნად ასევე დატოვა სხდომათა დარბაზი. ჩვენ შევეცადეთ, რომ გავსაუბრებოდით მას უკვე გარეთ, ფიქრობდით, რომ გააკეთებ და დამატებით განცხადებებს, თუმცა მან თავი შეიკავა დამატებითი განცხადებებისგან. ჩვენ ახლა შეგვიძლია სწორედ ეს კადრები ვნახოთ. Protestis nișnat, ai aunișnat, kide vetal, rogor sađano mohele, rogor sađano de omis peri, rogor senagis municipalitet, sakrebulos sau aparatis ufrusi. Imdena dramdena dat smes, ho sama klebri, berkete vi argamančnia, protestis nișnat, vicere mecen supleamo silebas, rogor sakrebulos sau aparatis ufrusi. Imdena dramdena dat sme uke arvici rahteva sakrebuloshi, me namdulat arvici ras aketev chemi tanamshomlebi, ama sulit sitfelit laparakob da namdulat arminda formalurat rom viqo iseti organizatsiis tanamshomel da mitumetes khemzvaneli peri, mashin rodesats me sakutari tavis datsvats ke uke problemad michteba, aratu chemi tanamshomlebis datsva. Shekvnili vitarebidan gamomdinare sakrebulos aparatze გრძელდებოდა, გრძელდება და იყო ზეწოლა მეტი. სამი გუნდი არის წარმოდგენილი. Ამ სამი გუნდიდან ახლა პერსონიფიცირებას და ტელეფონის ნომრებს ხო არ მთხოვთ? მართველი გუნდიდან თქვენ მართველი საერთოდ, საერთოდ ერთი წუთი. რა სახის ზეწოლაზე არის საუბარი? მიჯიკა. მიჯიკეს. Ანუ რა გიხარეთ? მიჯიკებინა თანამდებობა. არა სერიოზულია მეგობრებო, ასეც ვენაკეთებ. სამივე პარტია მერდროულად მოახდინა ზეწოლა თქვენზე? Mai შემდეგ რაც ნაკე საკრებულოს აპარატის თავმჯდომარემ ვეფხია რუსიამ თანამდებობა დატოვა და ასევე დატოვა სხდომათა დარბაზი, ჩვენთან კომენტარი გააკეთეს გახარიას პარტიიდან და ნაციონალური მოძრაობიდან. ისინი ამბობენ, რომ მათთვის მოულოდნელი იყო ეს გადაწყვეტილება, თუმცა ვინაიდან ფაქტი სახეზე არის, მათივე განმარტებით ეს ყველაფერი ახლა ასხამს ქართული ოცნების წისქვილზე წყალს. უფრო კონკრეტულად კი ქართული ოცნება ცდილობს ახლა კრიზისის შენარჩუნებას სენაკის საკრებულოში, ვინაიდან სწორედ აპარატმა უნდა მოამზადოს ამისი დოკუმენტაციები, რაც სჭირდება გაგრძელებას მიმდინარე მოვლენების იმისთვის, რომ მოხდეს საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა. იგივე მაგალითისთვის დღეს ერთ-ერთი დეპუტატი სთხოვდა უკვე ვეფხია რუსიას, მას შემდეგ რაც მან დატოვა თანამდებობა, რომ მათთვის გადაეცათ ბეჭედი დასასმელად შესაბამის დოკუმენტაციაზე, რათა პროცედურა გამართულად გაგრძელებულიყო. Შეშლას საკრებულოს დაკომპლექტების ნაწილში ცდილობს ქართული ოცნება შემდეგი ნაბიჯებით არ გამოცხადებით, ბოიკოტის რეჟიმზე გადასვლით, ესეც პროცედურულად რომ გავიარეთ და შევძელით მაინც უმრავლესობის შეკრა, ამის და მიუხედავად მაინც აპარატი გადაიყვანეს ბოიკოტზე და ეხლა ეს უკვე რაღაცა სიახლე შემოგთავაზეთ. დღეს აპარატის ხელმძღვანელზე განხორციელდა ზეწოლა, მე ესე უყურებ ამ საკითხს და ალბათ ყველა ნორმალურობა ესე უნდა შეხედოს და ამ ადამიანმა თანამდებობაც კი დატოვა მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნით, რომ ქართულ ოცნებას დახმარებოდა და ჩვენთვის ხელი შეეშალა. როდესაც არ გამოვიდა და ვერ შეძლო ქართულმა ოცნებამ დეპუტატი, რომელიმე ან ჩვენგან ან გახარიაზე გადაიყვანა, გადავიდნენ აპარატის ეწოლას. ეს იყო გამოხატულება წინასწრომა და დღევანდელი ცხოვრება გასაგრძელდება. ასე ხდებოდა
სამწუხაროდ ბათუმში ყოველას გვახსოვს სოს რაღაც რამოდენიმე თვის უკან მოხდა და შეიძლება ერთი ჩვენი საკრებულო წევრის უმაღლეს საბჭოს წევრის ციტოცხლე ქართული ოცნება არის პოზაში თუ არ იქნება ხელისუფლებაში აღარ აინტერესებს არაფერი არ აინტერესებს არაფერი და ჩვენ აღარ გვაინტერესებს რას ფიქრობს ქართული ოცნება ვარდ უმრავლესობაში და უმრავლესობა გააგრძელებს ხომას და იცო საკრებულო საბჭოს მიუხედავად ამ ყველაფრისა, სენაკის საკრებულოში საკრებულოს ხდომა გაგრძელდა. გახარიას გუნდიდან უკვე დაყენებული არის კანდიდატურა საკრებულოს თავმჯდომარეობის. ამ წუთებში გამოცხადებული არის შესვენება იმისთვის, რომ მოხერხდეს შესაბამისი ბიულეტენების დაბეჭდვა. ამის შემდეგ უკვე განახლდება საკრებულოს ხდომა და ჩვენ ველოდებით, მოხერხდება თუ არა დღეს მაინც სენაკის საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა.